საღამოშვიდო ვისაკმაყოფილებთ, რომ გვიყურებთ. წინასაარჩევნო პერიოდში პარტიების დაფინანსების საკითხზე და ამ პროცესში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მონაწილეობაზე უკვე ევროსაბჭოში მსჯელობენ. საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლების დანიელი დეპუტატის მიხაელ იენსენისა და ლატვიელი ბორის ცილევიჩის საგანგებო განცხადების მიხედვით სახელმწიფო აუდიტის სამსახური გადაჭარბებული და არაპროპორციული ჯარიმების დაკისრების გზით ხელს უშლის ოპოზიციურ პარტიას ნორმალური პოლიტიკური აქტივობის განხორციელებაში. მარშალი პარტიის წარმომადგენლები განცხადებას ივანიშვილის მიერ დაქირავებული ლობისტებისა და მიკერძოებული ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მიწოდებული ინფორმაციით ხსნის. პოლიტიკური პარტიების დაფინანსებისა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობაზე მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის მენეჯერი ლევან ნატროშვილი. მოსლუსთვის როგორც ვთქვი, მიკერძოებული არასამთავრობო ორგანიზაცია, ალბათ თქვენ ხართ და ნუ თქვა ახალგაზრდების და ასოციაციას. როგორც წესი თქვენ სწავლობთ ამ საკითხებს, რომ თქვენ გეხსნით. სავარაუდოდ კი ასე არის. მართალია განცხადებაში ინიცირებული იყო მხოლოდ საქართველოს ახალგაზრდების და ასოციაცია, თუმცა ჩვენც რა თქმა უნდა ჩართულები ვართ ხოლმე ამ პროცესებში და ალბათ საუბრობთ ჩვენც ვიყავით ამ სიაში. როგორია თქვენი მიკერძოებული აზრი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ჩარევაზე, თქო, წინასაარჩევნო პროცესში? გაგიკვირდება და ჩვენი ორგანიზაციის აზრით სრულად, ასე თქვა, თანხმდრაში არის ევროსაბჭოს მომხსენებლების აზრთან, რადგანაც ჩვენც რა თქმა უნდა ვფიქრობთ, რომ აუდიტის სამსახურის ქმედებები, გადაწყვეტილებები, რასაც ის უკვე აგერ რამდენიმე თვის განმავლობაში ახორციელებს, არის აშკარად მიკერძოებული. ერთი მხრივ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, ასევე მართველი გუნდის, თუნდაც ხელისუფლების მთავრობის სასარგებლო გადაწყვეტილებები, მათ ქმედებებზე გარკვეული წელად თვალის დახუჭვა, და მეორე მხრივ ხედავთ, რომ ოპოზიციურ ძალასთან, განსაკუთრებით ქართულ ოცნებასთან, ძალიან მკაცრი დამოკიდებულება არსებობს და ფაქტობრივად ესეთი გამადიდებელი შუშით უყურებენ და ნებისმიერი კანონიერი თუ საეჭო ქმედება ყოველთვის ხდება მათი რეაგირების ობიექტი. მეორე მხრივ, თქვათ, არის სხვა ოპოზიციური პარტიების ქვეყანაში, ხო ვერ ვთქვით, რომ მარტო ქართული ოცნებაა, ხო? ჩვენ უნდა ვიცხოთ ახლა იმის განაჯას, ვინ ვისთან არის შეკრული. არის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც აცხადებენ, რომ ოპოზიციური პარტიები არიან. მათ მიმართ არანაირი ჯარიმა, არანაირი სანქცია არ გამოყენებულა. იქნებ მართლაც ქართული ოცნება არის ესეთი, როგორც ქართულად როგორ ზლოსტნი ნარუშიცი, როგორც რუსები ამბობენ, ხო? ანუ რეციდივისტი. კი ბატონო, ანუ ახლა ამ შემთხვევაში შეიძლება ალბათ რამდენიმე გარემოება იყოს ამის გამომწვევი. პირველი ალბათ ის, რომ ქართული ოცნება რა არის და სამომავლო, ალბათ ყველაზე უფრო ძლიერი ოპოზიციური ძალა არის დღესდღეობით საქართველოში და ალბათ უფრო ძაფრად აღიქვამს ხელისუფლება და მართველი გუნდი მას როგორც კონკურენტად, და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დიდი, რომელიც უფრო დიდი არის კონკურენტებში, მასზე უფრო დიდი აქცენტი გაკეთებული და ცდილობ რო რაღაცნაირად მის რეიტინგი უფრო დაადავლო, და ეს ალბათ ლოგიკურია. გარდა ამისა, სხვა პოლიტიკური პარტიები რა თქმა უნდა ესაც ობიექტურად არ აქვს იმდენი შემოსავალი ამ პოლიტიკურ პარტიებს და იმდენ ქმედებასაც არ ახორციელებენ, რასაც ქართული ოცნება აკეთებდა. შესაბამისად, საბაბი, ასე ვთქვათ, უფრო ნაკლები შეიძლება ქონდა აუდიტის სამსახურს ასეთ ქმედებებში. თუ არის რაღაც კონკრეტული მაგალითები, როდესაც ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას ერთნაირი საქციელი აქვს ჩადებილი, ერთნაირი აქტივობა აქვს, მაგრამ დაჯარიმდა ქართული ოცნება და ამისათვის არ დაჯარიმდა ნაციონალური მოძრაობა. თუ ეს კონკრეტული მაგალითები თუ შეიძლება. კი ბატონო, აი თუნდაც ახლა კონკრეტული მაგალითი, სულ ბოლო მაგალითი რო გავიხსენოთ, აი გიგანასარიდის ორგანიზაციასთან დაკავშირებით, ჩვენ გავაკეთეთ განცხადება ამასთან დაკავშირებით გუშინ, როდესაც აშკარად ეს ადამიანი თავისი ორგანიზაციის სახელით აკეთებდა ესეთ განცხადებებს, რომ ისინი გადასცემენ ვიდეო კლიპებს, რომლებშიც მიძინა ივანიშვილი არის უარყოფით და დანახული, ასევე სხვა წევრები ქართული ოცნების, გადასცემენ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას უსასყიდლოდ. და ასეც მოხდა, ხო, ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა და აშკარად ხედავთ, რომ მოხდა გარიგება, გადასცეს კლიპები, ანუ მოხდა ის, რომ შეწირა ერთმა ორგანიზაციამ პოლიტიკურ პარტიას, ხო? ანუ სახელზე გვაქვს აშკარად უკანონო შემოწირულება, თუმცა იურიდიულ პირს არ აქვს უფლება შემოწირულობა განახორციელოს საქმეს. დღევანდელი კანონმდებლობით ამის უფლება არ აქვს. შესაბამისად, ესეთი შემთხვევა აუცილებლად უნდა გახდეს კონტროლის პალატის, ანუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ყურადღების ქვეშ უნდა მოექცეს და შეიცავს, თუმცა ჯერჯერობით ვერ გავიგეთ მათგან ვერანაირი პოზიცია და ვერანაირი რეაგირება ვერ ხედავთ ჩვენ. თუმცა ის სხვა შემთხვევებს თუ ავიღებთ, ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში
ისეთ თემებზე არის ასე თქვა გამანდებელი შუში დაკვირვება და ისეთ რეაგირებას ახდენა ის სიტყვაზე კახა კალადის მიერ და ვიდინე ივანიშვილის მიერ თავისი საკუთარი ანგარიშიდან თანხების გამოტანის შემთხვევაში ესე რეაგირება მოახდინეს და უთხრეს რომ თქვენ ეს თანხები უნდა დააბრუნოთ როდესაც აბსოლუტურად გაუგებარია და აუსაბუთებელი იყო მათი მოთხოვნა თუ რატომ უნდა დაებრუნებინა ადამიანებს რომელსაც პირადი ანგარიშიდან თანხები გაიტანეს გაანაღდეს მათი უფლება რა თქმა უნდა ეს და არანაირი დასაბუთება არ იყო მათ ასე თქვა დაწყვეტილებაში მოთხოვნაში რატომ უნდა დაებრუნებინათ კარგი რომ შეხედოთ ძალიან საინტერესოა ხო ხა პლასტიკური ბარათები თუ პენსიონერებიც სარგებლობენ ნებისმიერი სოციალური ფენის წარმომადგენელი სარგებლობს და პრაქტიკულად ყველას აქვს საბანკო ანგარიში. ცხადია, ბიძინა ივანიშვილის და კახი კალაძის მიერ გამოტანილი თანხები, ნუ რამდენჯერმე კი არა 1000-ად აღემატება თქვა იმ თანხას, რაც შეიძლება კი ბატონო, მაგრამ ასე რიგითა მოქალაქემ გამოიტანა. ოდენობას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ეს თანხები. აბსოლუტურად იგივე როგორც მე და თქვენ გქონდეთ ანგარიშზე თანხა და მე არ მაძლევ იმის საშუალებას რომ მე ჩემი თანხა გამოვიტანო, ხო? ანუ თუ რამე პრობლემას დაინახავ ან მომავალში და ისე ან აღმოჩენ რომ რაღაც ისეთი ქმედებებისთვის დაიხარჯა რაც არის უკანონო, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ლოგიკური იქნება რეაგირება, მაგრამ თუ შენ არაფერი არის ეს თანხები, რაზე უნდა დაიხარჯოს ან დაიხარჯა, ამის ასე ვთქვათ აბსოლუტურად დაუსაბუთებელი ეჭვის საფუძველზე არ შეიძლება ესეთ ქმედება გააკეთო და დაუყადო ადამიანს და დააჯარიო ადამიანი ამის გამო, ხო? დაჯერიმებების თემას მინდა შევეხო. თუ გაქვთ მონიტორინგი გაკეთებული ზოგადად თქო შემომწირველების დაჯერიმებებთან დაკავშირებით არის ძალიან საინტერესო ფაქტები, როდესაც ადამიანებს ეუბნებიან რომ გაჯარიმებ, იმიტომ რომ შენ ამ თანხას ვერ ასაბუთებ, საიდან მოიტანე, ხო? რამდენად რეალურია ის, რომ ეს ადამიანები ვერ ასაბუთებენ თანხების წარმომავლობას? იცით რა, ეს ახლა ყველა შემთხვევა არ შეგვისწავლია, თუმცა რამდენიმე შემთხვევაში შეგვიმილია თქვა მე, ანუ ბოლო შემთხვევა იყო ესა თუ არ ვიცი 17 ადამიანი იყო ქართულოს შემოწირველი, მათ შორის ეს ცნობილი ადამიანები როგორც არის დავით ბაციკაძე, ასევე ყოფილი ელჩი საქართველოს ელჩი. კი ბატონო, ანუ ეს ადამიანები ანუ დაიბარეს და უცხოს ვერ დაასაბუთეს სიტყვაზე აი საზოგადოების შემთხვევაში, არ ვიცი რამდენი ათასი ლარი იყო. 30000 ლარი იყო თუ ხო? ანუ ვერ დაასაბუთე ესო, თუმცა ეს ამ ადამიანმა წარადგინა დოკუმენტაცია, რომელშიც საკმაოდ მაღალი შემოსავალი იყო ოფიციალურად დადასტურებული და ის თანხა რაც მან შეწირა პარტიას აბსოლუტურად ლოგიკური იქნებოდა, რომ თავისი ანუ შესაძლებელი იქნებოდა, რომ გაეკეთებინა თავისი შემოსავლიდან, ანუ იმ ოფიციალურ შემოსავლიდან, რაც რა თქმა უნდა აღიარებულია, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ლოგიკა აბსოლუტურად არ არის აქ ჩართული, ასე ვთქვა, და მე თუ მაქვს ამდენი თანხა, რატომ არ შემიძლია შევწირო ეს? ანუ დასაბუთება აშკარად იყო ამ შემთხვევაში, მაგრამ რატომღაც ვერ დაინახეს. თუმცა აი ჩვენ ნახეთ ალბათ რამდენიმე დღის წინ გადაცემა, ხო, როდესაც საუბარი იყო რამდენიმე ათეულ ნაციონალურ მოძრაობის შემომწირველებზე, რომლებიც არიან შემომწირველები, რომლებიც ახორციელებენ შემომწირველებს აი ამ 8 თვის განმავლობაში, ხო? ანუ ეს გადაცემა რო არ გასულიყო, გამომდინედა რომ ამაზე არანაირი რეაგირება არ ექნებოდა კონტროლის ბალდას, მხოლოდ გადაცემის გასვლის შემდეგ გამოაქვეყნა კონტროლის ბალდამ განცხადება, რომ სწავლობს 21 ადამიანი შემომწირველის საქმეს. ნუ 21 მეტი იყო იქ, მაგრამ გამოვიდეთო რომ ესაც არ მოხდებოდა, ხო? ანუ აშკარა არის აქაც მიკერძოებული ბოდო ორმაგი სტანდარტები და ანუ იმდენად აშკარა ფაქტებია იქ შესწავლაც უკვე შემდეგი შესწავლაც კი არა საჭირო ჩვენ როდესაც ფილმს უყურებთ, არც დაბჩენილები უყურებთ, ისეთი ფაქტები იყო, როდესაც სოციალურად გაჭირებული ადამიანი და უცხოთა ბაზაში ყოფი ადამიანი, რომელსაც არაფერი არ გააჩნია 40000 და 50000 წირავდა პარტიას, ხო? ანუ იმდენად ისეთი შემაწმებელი ფაქტები იყო, რომ აშკარა არის რომ როდესაც ესეთი ფაქტები გაქვს და მით უმეტეს კონტროლის პალატა ხარ და შენ გაცილებთ უფრო მეტი ინფორმაციის მოპოვება შეგვიძლია და ამის შემოწმება გაცილებთ უფრო ადვილად შეგვიძლია, ამდენი ხნის განმავლობაში, 8 თვის განმავლობაში ეს მიმდინარეობს და არაფერს არ აკეთებ იქამდე, სანამ ეს არ გამოაშკარავდა, ხო? პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ, როდესაც კონტროლის პალატა მართლაც ერთი პოლიტიკური ძალის ნებისმიერ მოძრაობას ანგარიშზე აკვირდება, მეორე პოლიტიკურ ძალას კი საერთოდ ყურადღებას არ აქცევს იმ ზანგარიშებს, ხო? ეს ზუსტად არის. ეს საერთოდ ისე არ არის, ან თუ გახსოვთ, ან ესეთი არ ვიცი, ცოტა ადვილად გათვლადი ტაქტიკაც არის მე მგონი, იმიტომ რომ ანუ როგორც ვაკვირდებით, ესეთი რაღაც ხდება აი უკანონო შემოწირულობის შემთხვევაში, ესეთი რაღაცები იყო ხშირად, როდესაც სიტყვაზე 10 ქართული ოცნების შემოწირულს აჯარებდნენ ერთ ნაციონალურ მოძრაობას იმის მტკიცებით, რომ ჩვენ ვართ ობიექტურები და აი იქაც არის დარღვევები და იმასაც ვამხელთ და მხოლოდ ერთხარეს არ უყურებს. თუმცა პროპორციებს თუ შევხედავთ,
რამდენით არის დაჯამებული იქით მხარე, ანუ მეორე მხარე ოპოზიცია და რამდენით არის ნაციონალური მოძრაობა, აბსოლუტურად იმდენ ის იმხელა განსხვავება არსებობს, რომ აქ მიკერძოებულებაზე. იგებს უფთა არის მართლა ნაციონალური მოძრაობის დაფინანსების საკითხი არ არის დარღვევები და იმიტომ. ეს რა თქმა უნდა ლეგიტიმური კითხვა იქნებოდა, თუ არ გქონებოდა ჩვენ რაღაც კონკრეტულ ინიციატივებს და ძალიან კარგია, რომ თქვა ეს ვიდეოც, ანუ ეს გადაცემაც გამოჩნდა ტელეეთერში და კარგად დავინახეთ, რომ თაცუფთად არ უნდა იყოს. თქვენ დაფინანსების საკითხზე თქვენ ხომ ნახეთ ანგარიში, მართალია ეს გასულ წელს მოიცავს, მაგრამ აი რამდგომარეობა არის? ქართული ოცნება გასულ წელს პრაქტიკულად არ არსებობს. შესაბამისად, მის დაფინანსებაზე ამ შემთხვევაში ქართული ოცნება არ არსებობდა, თუმცა არსებობდა მასში შემავალი პოლიტიკური პარტიები და ამ კუთხით ალბათ ყველა სახსოვს, როდესაც 11 მაი იურიდიულ ნორმებს ერთ და იგივე შეესწირეს სამ პოლიტიკურ პარტიას, რომლებიც საავადოდ თანამშრომლობ უნდა ეთანამშრომლოთ ბიძინა ივანიშვილისთვის და როგორც პრესაში გაზღვდა, ეს ხო ბიძინა ივანიშვილის კომპანიები და ასევე კახაკალაძის კომპანიები, რომლებიც ლეგალურად შეესწირეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაშინ დაშვებული იყო იურიდიული პირისგან შემოწირულობის განხორციელება. ეს იყო ერთ-ერთი ტენდენცია. თუმცა ჩვენ ანგარიში ალბათ თავარი ყურადღება იმას იგივე საკითხებს დაეთმო, ანუ მიკერძოებულ დამოკიდებულებას, რასაც ჩვენ თელი წლის განმავლობაში 2012 წელსაც ხდოდა და გაცილებით უფრო დიდი მასშტაბით, ვიდრე 2011 წელს იყო. თქვი 2011 არ იყო საარჩევნო წელი და შესაბამისად რაღაც სხვა ჩარჩოებში. ანუ საარჩევნო წელზეც არის, უბრალოდ ეს ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა არის წლის ბოლო უკან. კი, მას ოქტომბრის. კი, ანუ თელი წლის განმავლობაში ფაქტობრივად არაფერი მნიშვნელოვანი ისეთი არ ხდებოდა, წლის ბოლოს გაარტიულდა ესეთ საინტერესო საკითხებს ძალებში გამოჩნდა წლის ბოლოს და შესაბამისად უფრო ნაკლებ სათქმელი ჰქონდა ჩვენ იმ ანგარიში, რომელიც გამოაქვეყნეთ და ხვდებით, რომ რა თქმა უნდა, ეხა ეს არ არის ის ანგარიში, რომ თუმცა მაინც საინტერესოა, თქვა იგივე 2011 წელს რა ხდებოდა, თქვა ნაციონალური მოძრაობის ანგარიში. კი, აი მე შემიძლია ერთი საინტერესო ფაქტი შეძახებ გითხრათ, რომელსაც ჩვენ ჰქონდა ალერტ საუბარი. როდესაც გარკვეულ პირებს დაზდეს ბრალი 2011 წელს, რომ უკანონო შემოწირულობა განახორციელეს, როგორც ქართული ოცნების სასარგებლოდ, ისე ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაშიც იყო ასეთი პირები. ეს და შემთხვევა ქონდა, როდესაც ქართული ოცნების შემოწირულობა, უკანონო შემოწირულობა აბსოლუტურად ყველანაირად რენტგენში გაატარეს და ყველა ინფორმაცია მოგვეწოდეს, თუ ვინ არიან, რა არიან, რატო არიან ესენი უკანონო შემოწირულობები, ნუ მაინც არ იყო ეს დამაჯერებელი, მაინც და მაინც ჩვენთვის, მაგრამ მეორე მხრივ ნაციონალური მოძრაობის უკანონო შემოწირულები დღემდე არ უცით ვთქვათ მათი მისამართები, ანუ ისინი იყვნენ აღრიცხულები. ანუ არის დასკვნაში მოცემული, რომ ისინი არიან უკანონო შემოწირულები, უკვე არის ეს მიღებული ეს, მაგრამ მისამართები არ არის. ხო, ანუ კანონი ავალდებულა, ესეთი რაღაც იყო კანონში, რომ კანონი ავალდებულობდა პოლიტიკურ პარტიებს და ასევე კონტროლის პალატას, რომელიც ამას აქვეყნებდა დეკლარაციებს, ფინანსურ დეკლარაციებს, მიეთითებინა შემოწირული პირების, ფიზიკური პირების მისამართები. თუმცა რატომაც კონტროლის პალატამ გადაწყვიტა, რომ ეს კანონი არ უნდა დაეცვა და ეს მისამართები აბსოლუტურად დაფარულიყო ყველასთვის, ყველა შემთხვევაში, ეხა ვებგვერდზე რო შეხვდეთ, მათ ვებგვერდზე დაფარულია, თუმცა ჩვენ გამოვითხოვთ ეს ინფორმაცია და მომტკიცებით, რომ ეს არის საჯარო ინფორმაცია კანონით, უნდა თქვენ არ გოთკანოს, მოგცეს ყველა ინფორმაცია და რატომღაც აღმოჩნდა, რომ ყველა შემოწირული პირის, ყველა პარტიის შემოწირული პირის მისამართები ჩვენ მოგვაწოდეს, გარდა ისევ ნაციონალური მოძრაობისა, რომელიც ეს გრაფა საერთოდ თავისუფალი იყო და ახსნეს იმით, რომ ეს უკანონო შემოწირულობა იყო და იმით არ მიუთითებდა. ანუ იგივე აქაც ამ შემთხვევაში ორმაგი სტანდარტები არის გამოყენებული, როდესაც გაწვდიან რაღაცის შესახებ ინფორმაციას სხვა პოლიტიკურ პარტიებს, მაგრამ თუ ეს ეხება ნაციონალურ მოძრაობას და არის რაღაც ესეთ საჩუტირო თემა, მაგრამ შემთხვევაში ინფორმაცია იმალება ან მახინჯდება ან ასე. არ მოხერხთ ამ ადამიანების მოძებნას, ჩვენ ხომ არ გიძიეთ თქვენ ძალები. ჩვენ იცით ხო გვარების სახელები პირადი ნომრები, თუმცა ჩვენ არ ვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მათი მისამართები ჩვენ ძალიან გვაინტერესებდა, რომ შევხვდებით ამ ადამიანებს და გვეკითხა რა, ანუ გამოგვეკითხა რატომ მიიჩნია კონტროლის პალატა, ანუ ეს იყო უკანონო შემოწირულობები, ანუ ესაც თავისთავად საინტერესო ფაქტია, სულ ხუთი შემოწირული ყავდა და ხუთივე აღმოჩნდა, რომ უკანონო შემოწირულობა იყო ერთი ადამიანის ორგანიზებით და საინტერესო იყო ამას გადამოწმება, მაგრამ დიდი თანხა დიდი იყო. თანხა იყო დაახლოებით 90,000 ლარამდე არამდე, ცოტა მეტი თუ ასდები და ძალიან საინტერესო იქნება რა სქემა მოქმედებდა და უბრალოდ გამოვკითხა ეს ადამიანები, თუმცა რა სავარაუდოდ ვარაუდოთ, რომ რადგანაც არ ხსნიან ამ ინფორმაციას, რაღაცა ვერ არის იქ კარგად, თქო ლოგიკური ეჭვიჭდება ამ შემთხვევაში, რომ რადგან ამ ინფორმაციას, რომელიც საჯარო უნდა იყოს, არ ხსნიან, არ აზდიდებით, ასე ვთქვათ,
რაღაც მოხდა იქ, ისეთი ან ხდება, რაც სხვა არ უნდა იცოდნენ, რაც რა თქმა უნდა კარგი არ არის, ხო? რა შეიძლება იყოს ახლა ეს დაინტერესდი, რა შეიძლება ვერ ხვდები, რა სქემაზე შეიძლება. არ ვიცი, ჩვენც ვერ ხვდებით ამ რა საჭირო, როცა იძახრო შენ ესენ უკანონო შემოწირულები არიან, უკვე ხო საკმარისია. არიან თუ არა დაჯარიმებულნი ის უკანონო შემოწირულები? დაჯარიმებულები არიან, გადაიხადეს თუ არა, მაგდენი არ ვიცი. ხო, მაგრამ სასამართლო განჩინება არსებობს მაგ დაჯარიმებულს. კი, ანუ ეს ოფიციალურად გამოიცა აქტი, რომ დაჯარიმებული ეს ადამიანი. აა, უკაცრავად, ანუ თქვენ მეკითხებთ ნაციონალურ მოძრაობაში, ანუ ეს ადამიანები ამ შემთხვევაში დაჯარიმდნენ მხოლოდ ადამიანები, თუმცა აქაც საინტერესო ფაქტი იყო, ესაც უნდა აღმოჩნდა და ამავდროულად აა ნაციონალურ მოძრაობას თუ გახსოვთ გაუწეს რეკომენდაცია, რომ ის თანხები დაბრუნებულიყო ბიუჯეტში, თუმცა ეს რეკომენდაციის საგანი არ იყო, ანუ იმ შემთხვევაში ჯარიმას კანონი არ ითვალისწინებდა, როგორც ახლა არის თქო 5 მილიონი დოლარი, თუმცა სანქცია იყო ბიუჯეტში უნდა კანონის ძალით უნდა დაებრუნებინა ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა კონტროლის ბალტა მისე დახატა სიტუაციაზე, თითქოს არაფერი ისეთი არ დაუშავებია პოლიტიკურ პარტიას და რეკომენდაცია, ესე მეგობრული რეკომენდაცია გაუწერა, რომ დააბრუნებს ბიუჯეტში და იმათაც დააბრუნებს. თუმცა ეს კანონი დევალებოდა ისედაც და უნდა ეთქვათ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა დააბრუნოთ. ან აქაც აშკარად ხედავს რაღაც რბილ მიდგომებს და ცდილობე, რომ ერთი მხარე რაღაცა, არ ვიცი, სასათბურო პირობებში ყავდნენ და დახუჭონ რაღაცებზე თვალები და მეორე მხარეს ისეთ რაღაცებზე დავებიან, რაც უკვე აღნიშნეს, ხო, თქვათ, კალადის მიერ თანხის გამოტანა და აბსოლუტურად აი ყველა შემთხვევა რო აიღოთ, უმრავლესი შემთხვევა, ხო, ან სიტუაციაზე დაყადაღება მაესტროს შემთხვევაზე, ასაცენტური ანტენების, ასევე გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყადაღება, ამ შემთხვევაში ყველაფერი ხორციელდება უკანონოდ, რა, ანუ ჩვენ სასამართლო პროცესებსაც ვესწრებოდი და ისეთ სამართლებრივთას ვაფასებდი და ძალიან აშკარად იყო თვალშისაცემი, რომ იყო რომ შესაბამისი მტკიცებულებები, შესაბამისი არგუმენტები, რაც საჭირო იყო აი ესეთი მართლა ძალიან ძიმე ზომების მისაღებად არანაირად არ იყო. განმარტებით სასამართლოს განჩინებაში თუ განაჩენში თუ საბოლოო დოკუმენტში, რომელსაც სასამართლო ქმნის, ხშირად არც კი არის მითითებული თქვა კანონის შესაბამისი მუხლი, რომლის მიხედვითაც ხდება ამა თუ ჯარიმის თუ რაღაც გადაწყვეტა. აპელირება რაზე არის, არ არის გარკვეული, ხო? კი, ანუ ხშირად არის ხოლმე რაზე ეფუძნება, ანუ რა კანონის რა მუხლებს ეფუძნება მათი გადაწყვეტილება, არ არის ხოლმე მითითებული. გარდა ამისა, თუ არის მითითებული ხოლმე ის მუხლი აშკარად სხვანაირად ვიცებულებას ითხოვს და ეს ვიცებულები არ არის ხოლმე წარმოდგენილი, განსაკუთრებით ამ ყადაღის შემთხვევებში. ყადაღის შემთხვევაში კიდევ აბსოლუტურად უნიკალური შემთხვევა, როდესაც პრევენციის სახით აყადაღებდნენ ამ ანტენებს, როდესაც ამბობდნენ, რომ ეს შეიძლება სავარაუდოდ რაღაც ამომრჩევლის მოსყიდვად მოსყიდვის მიზნით გამოიყენონ, ხო, ანუ ეს პრევენციის კუთხე ჯერ ერთი არ ითვალისწინებდა აყადაღებას, არ ითვალისწინებს ქართული კანონმდებლობა, იმიტომ რომ ამოჩელს მოსყიდა თავისთავად არ არის მძიმე სისხლის სამართლებრივი დანაშაული და კანონმდებლობა აშკარად გვეუბნება, რომ თუ მძიმე სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ჩადენის ეჭვი არ არსებობს, ის ვერ დაუყადაღებ ქონებას ადამიანს და ადამიანს ან იურიდიულ პირს ამ შემთხვევაში და არანაირი საფუძველი ამ შემთხვევაში არ ქონდა, რომ დაეყადაღებინათ, ანუ თავისუფლად შეიძლება კონტროლის ბალტა შეიძლება უბრალოდ დაეცადა და ეს იქნება აღარ არიგებდა ანტენებს, ან უბრალოდ ყიდა ანტენებს, ან საბაზრო ფაში აუცილებლად, ხო, ანუ როდესაც ქმედება არც კი იყო განხორციელებული, დააყადაღეს. ნუ პრინციპში ესახას უ სხვა შემთხვევას მაგონეს, რომელიც ბევრად უფრო მძიმედ დამთავრდა, ხო, თქო ზურა ვაზალაშვილის შემთხვევაა ეს, როდესაც პოლიციამ მოკლა ადამიანი და თქვა, რომ ჩვენ ქონდა ინფორმაცია, ის მიდიოდა საყაჩაღო და პრევენციის მიზნით მოუკალით. ანუ ხო, ანუ სხვა შემთხვევაა, მაგრამ ხო, არ ვიცი, მე სამწუხაროდ არ ვიცი ახლა ვაზალაშვილის შემთხვევა ესე დეტალურად და ვერ გეტყვით, ახლა რამდენად ანალოგიები შეიძლება გავავლოთ, მაგრამ ზოგადად ახლა პრევენციული ზონების მიღება მიღებული ფორმაა, გარემ თუ არის რაღაც საშიშროება, რომ ვიღაცას რაღაცა დაემუქრა, მაგრამ ეს არისო ეს შემთხვევა, რომ ეს მიიღო და ესეთი ბევრი შემთხვევა აქვს, ანუ გადაწყვეტილებები როგორც ეს არის ძალიან ნაჩქარები, რამდენიმე დღეში კეთება ყველაფერი, როდესაც საჭიროა უამრავი დოკუმენტის მოგროვება და დამტკიცებულების მოგროვება და ასევე დაცვის ხარესაც უნდა მისცე, ხო, შესაბამისი რომ თავი დაიცვას, ხო, მაგრამ როგორც ეს ესეთი გადაწყვეტილებები რამდენიმე დღეში ხდება, ერთ დღეში იღებს გადაწყვეტილებას მოსამართლე, სრულიად დაუსაბუთებელს და
ხდება ლეგალიზება ამის უკანონო გადაწყვეტილებების აბსოლუტურად ადვილად და არანაირ წინააღმდეგობა არ არსებობს არც მოსამართლის მხრიდან, რომ ეს თქვა წარმოვიდეთ მეტი მტკიცებულებები ან ეს არ შეესაბამება. შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენი კონტროლის პალატასთან თუ რა ქვია სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით ყველაფერი გასაგებია, თუმცა თქვა აუდიტის სამსახურს ჭირდება სასამართლოს დადგენილება ხო შესაბამისი. პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ, რომ ორი ინსტიტუტი სახელმწიფო, რომელიც წესით კანონიერებაზე და სამართლიანობაზე ზუნა ზრუნავდეს ქვეყანაში, აბსოლუტურად უსამართლო გადაწყვეტილებას იღებს. ხო შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ სასამართლოც გავიდა სამართლის სფეროს გარეთ, კონტროლის პალატა გასულია სამართლის სფეროს გარეთ. კი, შეგვიძლია, რადგან სასამართლო იდეაში, ანუ ეს სისტემა რატომ მოქმედებს? ხო, ანუ როდესაც კონტროლის პალატა ითხოვს რაღაცა სანქციის დაწესებას და სასამართლომ ეს უნდა დაამტკიცოს, ეს იმისთვის არსებობს, რომ ერთმნიშვნელოვნად ვიღაცა აღმასრულებელმა ხელისუფლებამ არ მიიღოს გადაწყვეტილება და სხვა ხელისუფლების სხვა ორგანომაც სასამართლომ შეთქვეს. კონტროლის პალატა თვითონ არ არის აღმასრულებელი ხელისუფლება, ხო, ამ შემთხვევაში? აღმასრულებელი ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ აწესებს სანქციებს, რა, ანუ გადაწყვეტილებას იღებს და აწესოს სანქციები. აღმასრულებელი არის პრინციპში ამ კუთხიდან, მე არ გულისხმობ თვითონ აჭრის ან იმას ან რაღაც. ანუ ამ შემთხვევაში იმიტომ არსებობს სასამართლო, რომ ეს ყველაფერი შეამოწმოს და უწყვარი თუ იქნება, მერე ან დაადასტუროს, ან უარყოს, ან ნაწილობრივ დაადასტუროს, ან ესეთი შემთხვევები. ხო, ჩვენ ახლა ამ შემთხვევებში დავინახეთ, რომ აბსოლუტურად უნისონში მოქმედებდა ეს ორგანო და საერთოდ რასაჭირო არის სასამართლო ბეჭეს დაარტყოს თუ არა, ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად უსამართლო გადაწყვეტილებები და მოთხოვნები, რომლებიც იყო კონტროლის პალატის მხრიდან დაყენებული, ერთმნიშვნელოვნად კვაყოფილდებოდა სასამართლოს მიერ და არც ერთი ნორმალური, ასე ვთქვათ, საფუძვლიანი შუამდგომლობა, რაც მნიშვნელოვანი შუამდგომლობა, რაც იყო დაცვის ხარისთვის, არ დაკმაყოფილდა, ანუ იყო რაღაც დაკმაყოფილებული, ძალიან ეს თუ მნიშვნელოვანი. რა საქმის გადაწყვეტილებაზე მნიშვნელოვანი. არსებით მნიშვნელობას აბძენდა საქმეს. ანუ ნათელია ამ შემთხვევაში, არამხოლოდ ამ შემთხვევაში, ბევრ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაცია სხვა საკითხებზეც მუშაობს, რაც სახელმწიფოს, თქვა, კერძო სექტორს ეხება, კერძო საკუთრებას ეხება, ჩამორთმევას მიწების და ასე შემდეგ. ანუ ბევრჯერ ხედავთ უკვე ამ უნისონში მოქმედებას, როდესაც სახელმწიფო ინტერესების ან მართველი გუნდის ინტერესებს ეხება რაღაც საკითხი, ნებისმიერ შემთხვევაში სასამართლო არის ძალიან ეს დანიშნულოა სახელმწიფოს ინტერესებზე თუ მართველი პარტია. აქაც აღრევაა უკვე, ხო, რაღაცნაირად აღრევაა, მაგრამ გაიგივებულია ერთმანეთთან ამ შემთხვევაში სახელმწიფო ინტერესებული, ხომ სახელმწიფოს როგორც ბიუროკრატიული აპარატის და არა როგორც თქვა ჩამოყალიბებული ყველასთვის სასურველი, ასე თქვა, სტრუქტურა, რომელიც ზრუნავს ჩვენზე, ხო? ანუ სახელმწიფო ამ შემთხვევაში იგულისხმება ვიღაცების, ჩინოვნიკების ან გუნდის ინტერესები, რომლებიც გააჩნიათ ხო ამ ადამიანებს და როგორც წესი თუ სასამართლოები შეხვედრა და დავა არის კერძო პირებს შორის, ფიზიკურ პირებს ან იურიდიულ პირებს, რომ სადაც სახელმწიფო არ არის ჩართული, იქ შეიძლება მეტნაკლებად სამართლიანობები არის სამართლიანი, მაგრამ როგორც კი სახელმწიფო სტრუქტურები ერთ-ერთი მხარე არის დავაში, ხო, ანუ ამ შემთხვევაში აშკარად და ნათლად ხედავთ ხოლმე, რომ სასამართლო არის ერთმნიშვნელოვნად ძალიან დიდ პროცენტული მაჩვენებლით შემთხვევებში ერთი მხარეზე და მეორე მხარის არგუმენტებს ფაქტობრივად არ ითვალისწინებს და ეს ფაქტობრივად აზარმაცებს კიდეც პროკურატურასაც და კონტროლის პალატას, რადგანაც არ ჭირდება, რომ ძალიან ესეთი მოიქეკოს ინფორმაცია, მოემზადოს კარგად, უფრო კარგად წარმოადგინოს თავის არგუმენტები, მტკიცებულები მოიძიოს, რადგანაც იციან, რომ ნებისმიერ რაღაცა, რასაც შეიტან, ყველაფერს დაგიმტკიცებენ. ანუ ეს, რა თქმა უნდა, დანაშაულია და ძალიან ცუდი არის ნორმალური. ლეონე, ერთი კითხვა მომხოლოდ, როგორ წესია თქვით არასამთავრობო ორგანიზაციები ცდილობენ მაინც რაღაც უფრო ფრთხილად ელაპარაკონ ხო თქვენ დღესაც? ესეც უდათ არის უკვე საქმე, რომ დამთავრდა ყველაფერი პირდაპირ. არა, ჩვენ ახლა პირდაპირ პრინციპში ლაპარაკობთ. როგორც წესი უფრო ლავირების მეთოდზე რჩევენ ხოლმე არასამთავრობო ორგანიზაციები, თქვია. არა, ჩვენ უბრალოდ რაც ახლა მე რაც ვიცი, რაც ინფორმაცია გვაქვს, იმას საუბრობ, ხო, თქო, რომ მე ახლა არ ვან ზოგადებს, ზოგადად ისეთ საკითხებს, აი თქო, აზაგაშვილს საკითხებს მე არ ვიცი, მაგრამ თადო ვერ გეტყვით, ამიტომ ჩვენ რაზეც მუშაობთ იმ თემაზე, ნამდვილად შეგვიძლია თქვა რა ხდება და ამ შემთხვევაში ახლა მე რაც ვახსენე ყველაფერი ჩვენ შესწავლული გვაქვს და იმის საფუძველზე ვაკეთებ ამ დასკვნას და თუ განცხადება კეთდება რაღაც ცოტა შუალედური, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის კრიტიკული და არ არის აუცილებელი ყველაფერი ესეთი პირდაპირ თქვა, სულ უარყოფდი და დადებითი არ აღნიშნო, ან ამ შემთხვევაში უარყოფს, რომ უარყოფს, რომ აღნიშნავ კორექტულ ფორმებში, აღნიშნავს, რომ ეს რაღაცა ნაწილობრივ აკრიტიკებ ან რაღაც, ხო, ანუ უბრალოდ ჩვენ ორგანიზაციას არ თავისი წესდება, თავისი ჩარჩოები, რომლის ფარგლებშიც არ გადავდივართ ხოლმე და ცდილობ რომ კონსტრუქციულად ვაკრიტიკოთ ხელისუფლება და მე მგონი ამ შემთხვევაშიც
ვეცადე რომ კონსტრუქციულად მოკრიტიკები, ნუ უბრალოდ ეს საკითხები იმდენად მკივნეულია ჩვენ ქვეყნისთვის, რომ არ შეიძლება ამაზე რაღაცა ესეთ ფეხმოთრევით ყურება ამ ყველაფერს. აი საუბარია რომ ეს ყველაფერი თქვათ რაღაც ფინანსებს უკავშირდება, მაგრამ მეორეს რომ ეს არის წინასაარჩევნო პერიოდი, ხო ჩვენ წინასაარჩევნო პერიოდზე საუბრობთ, საბოლოო ჯამში საარჩევნო გარემოზე. თქო ყველაფერი ამის გათვალისწინებით, რა შეგვიძლია თქვათ, რა ტიპის საარჩევნო არის საქართველოსში სამართლიანი გამჭირვალე საარჩევნო გარემო? რა თქმა უნდა, ძალიან გაგვიჭირდება მაგის უნდა, რომ საქართველოში არის თანაბარი და ყველასთვის ასე ვთქვათ თანაბარი კონკურენტული გარემო, რადგანაც ჩვენ აი ამ პროცესს ვაკვირდებით უკვე 2011 წლის ნოემბრიდან და გვაქვს სპეციალური ბაზები, სადაც აღნიშნული გვაქვს ეს კონკრეტული ფაქტები და უამრავი დარღვევა დარეგისტრირებული აღნიშნული და რაც დარღვევა არსებობს პრინციპში, რაც კი შეიძლება არსებობდეს წინასაარჩევნოდ არ მხოლოდ ამ ორი თვის პერიოდში, არამედ ზოგადად პროცესების დროს, ანუ თითქმის ყველაფერი არის საქართველოში სახეზე და არა ერთი შემთხვევა, ანუ თქვათ გათავისუფლებები, ეწოლები, დაშინებები, ანუ ყველა შემთხვევა, რაც მარეგულირებული რესურსების გამოყენება, კანონის მანიპულაცია, ანუ ყველა შემთხვევა, რაც კი არსებობს, რომ შეიძლება სახელმწიფომ გამოიყენოს, ამ პარტიამ გამოიყენოს სხვა პარტიების დასაჩაგრად, ჩვენ სახეზე გვაქვს თამამარჩენილია, თქვა და ანუ დასკვნა ხთმა თვითონ გამოიტანეთ, რამდენად სამართლიანი გარემო არის წინასაარჩევნო. თქო, ანუ ძალიან ძიმე არის ამ შემთხვევაში გარემო, ანუ თუ გავითვალისწინებთ ამ ჯარიმებს, თაყადაყებს, მით უმეტეს, ანუ ხედავთ უკვე ბოლოს ისე განვითარდა მოვლენები, რომ პოლიტიკური პარტიის ანკარიშებია, ხო, დაყადაღებული ქართული ოცნების და საერთოდ საკასოადებს. კი ბატონო, დაყადაღება იგივეა, ანუ პრაქტიკულად. ხო, და საქმიანობის საშუალებაც როგორც შეუძლია პარტიამ ფუნქციონირებას, როდესაც ანგარიშები ზეადეს ინკასო, როგორც პლანეთ და ფაქტობრივად ვერაფერში თანხას ვერ ხარჯავს და თავის აქტორებს ვერ აფინანსებს. ხო, ანუ კი, მომავალში შეიძლება რაღაც დადგინდეს, რომ ეს რაღაცა უკანონო დაადეს აყადაღა და მე რაღაცა დაუბრუნდეს რაღაცა ჯარიმე, მაგრამ ფაქტი რაც არის, ანუ რაც რეალურად ხედავთ, ის არის, რომ ძალიან სერიოზული ხელშემშლელი ფაქტორები არსებობს პოლიტიკური პარტიებისთვის, განსაკუთრებით ერთი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიისთვის და ეს ძალიან დიდ წილად აზარალებს აი სწორედ ამ საარჩევნო გარემოს და აბსოლუტურად არაკონკურენტულ გარემოს ქმნის და ერთ მხარეს აინჯებს გაცილებით უპირატესობას ვიდრე სხვა პოლიტიკურ გარდიანებს, რაც რა თქმა უნდა აისახება არჩევნების შედეგებზე და ზოგადად ქვეყნის მომავალზე. ძალიან დიდი მადლობა ლევან ნატროშვილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში გაყალბებაზე, მაგრამ არა არჩევნების, არამედ ჟურნალისტური საქმიანობის. საინფორმაციო სააგენტო ინფო-9-ს ყალბი ტყუპი info9.com-ი გამოუჩნდა. პარალელურად გრძელდება info9-ს ჟურნალისტების დევნა, ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წევრების მიერ. მატრიცაში info9-ს ჟურნალისტი ეკა დუგლაძე. რეკლამის შემდეგ. წინასაარჩევნო პერიოდი ქართულ მედიაში გარკვეული უცნაური ნოუ-ჰაუების მთელი წყებით გამოირჩევა. მათი ძირითადი ნაწილი, რატომღაც საინფორმაციო სააგენტო TV9-ს უკავშირდება. ჯერ იყო და ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები დაძდებდნენ TV9-ს ჟურნალისტებს და მათ მუშაობის მუშაობაში ხელს უშლიდნენ. შემდეგ კი უცებ შეიქმნა TV9-ს ტყუპი info9-ს უკავშირდება, ტყუპი სააგენტო info9.com-ი, რომელიც პრაქტიკულად იგივე შეფუთვით მოქმედებს ინტერნეტში, იგივე სლოგანი აქვს, იგივე ფერებს იყენებს, უფრო განსხვავებულ ინფორმაციას ავრცელებს. ყველა ამ პრობლემის შესახებ მატრიცაში ეკა დუგლაძე, info9-ს კორესპონდენტი, რომელიც პირველ რიგში სამწუხაროდ იმითია ცნობილი, რომ ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის ერთ-ერთი მთავარი სამიზნე გახდა. საღამშვიდობის ეგა მადლობა მოსულსის. როგორ აკლთ არის დარხო? კიდე ხვდებით ერთმანეთს ესეთ ხშირად? გავთ ურთიერთობა. არც ისე ხშირად ხვდები ამ ბოლო პერიოდში. მას შემდეგ, რაც Associated Press მივეცით ინტერვიუ და მსოფლიომ გაიგო თუ რა ხდებოდა ჩვენთან, ეს არ ესიამოვნა გიგაპოკერიას. ან კომენტარიც კი გააკეთა გაზეთთან დაკავშირებით და თქვა, რომ თითქოს და info9-დან ერგა მუშაობის ეს სტილი. მე პირადად სრული პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი მთელი მუშაობის პერიოდში არასოდეს არ გადამცთარვა რაღაც ეთიკის ნორმებს. ყოველთვის მაქსიმალურად ვცდილობ მაქსიმალურად, რომ აი ყველა ნორმა დავიცვა და ეს ასე არ ვიმუშაოდა. არასდროს ვაკადრებ ჩემ თავს, ვიმუშაო ისე, როგორც ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი მუშაობს. Ну, ბუნებრივია, ამას ის რო პოკერია სხვა სათქმელი არც არაფერი ქონდა და ძალიან ძიმე განცხადება იყო. ის მე არა მარტო მე ალბათ ეს განცხადება აღვიქით, როგორც წახალისება ერთგვარი, ხო? ამის შემდეგ თუ ერთგვარი წახალისება თუ გააქტიურდნენ ამის შემდეგ ესე ამის შემდეგ გააქტიურდნენ, როცა მე ერთ უბრალო რიგით რეგიონულ ჟურნალისტს ესე მექცევიან.
ეს სხვა რაღაცაა, მაგრამ როცა მათ იგივე ფორმით ბატონ ბიძინაიმანიშვილთან გააკეთეს, ფაქტურად მათ ჩაშალეს ჟურნალისტებთან კითხვა-პასუხის რეჟიმი. იმ პერიოდში ბატონ ბიძინა მზად იყო ნებისმიერ კითხვაზე პასუხა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის და იმდენად აბსურდულ კითხვებს უსვავდნენ. მე მგონა ეს ხალხი მხოლოდ მე მისვავდნენ ამ კითხვებს და მე არ თვლიდნენ სათანადო ფიგურად, რომ ესე გაეკეთებინათ. და იგივე ფორმით როცა იურთიერთეს სათაშორის ეს მასალები უკვე გადავეცი მე იგივე ჟურნალის მარიას. ვაჩვენე როგორ გვექცევიან ვანო მერაბიშვილისთან დასწრებით კადრები გადავეცი, უთარგმნეთ ინგლისურად, ძალიან გაოცებულია, უპირსრო ეს ასე ხდება და ამაზედაც იქნება რეაგირება. ან თვითეულ კაცს რაც კი თქავსი ფაქტები დაფიქსირდება, მე აბსოლუტურად ყველას გადავცემ და ქვეყნის გარეთ გავიტან ამას, იმიტომ რომ ქვეყნის შიგნი არ რეაგირებენ მსგავს აქციელზე. ან რეაგირებაზე მინდოდა მეკითხა, თქვენ გქონდა სარჩელი შეტანილი ხო სასამართლოს მიმართეთ? რა ბედი ეწია? არანაირი ბედი არ ეწია. დღესაც შევიტანეთ პროკურატურაში სარჩელი პატრულთან დაკავშირებით, რომ არ რეაგირებს. არანაირი რეაქცია არ არის, დილობის ფორმითაც არ მიყავთ დაკითხვაზე ხალხი. აი მქონდა იმას მაინც თუ პასუხობენ, რომ მიმდინარეობს გამოძიება. არანაირი არასახით, აბსოლუტურად უტრად ნული რეაქცია აქვს, სასაცილოთაც არ ყოფნით. აგრძელებენ ამ ფორმით მუშაობას. გაწევის სამსახურის უფროსი ვალერი თელია ორი დღის წინ მომიხდა მასთან მისვლა, იმიტომ რომ მან გაიწვია სამსახურში ჩემი ერთ-ერთი რესპონდენტი, რომელიც ღიად ასახელებდა ვალერი თელიას გლობალ ტიპთან დაკავშირებით ზეწოლაზე. ამ ბავშვს ძალიან ეშინია გაწევის სამსახურში მისვლის. ამ დროს მას ყავს ონკოლოგიური ავადმყოფი 23 წლის მეუღლე და პატარა მცირეწლოვანი შვილი, ანუ მას არ ეკუთვნის გაწევა. უბრალოდ მას ეშინია, რომ თელიამდედაც მივიდეს, იმიტომ რომ არაერთხელ დაემუქრა თელიამას. მივედით და ვითხოვეთ კომენტარი და როგორ გითხრათ, გამოგვაგდო კაბინეტიდან. როგორც ეს მნიშვნელოვნად ხდება ყველა საჯარო პირი, აი მცხვენია ზოგჯერ მათ ნაცვლად მცხვენია, როცა აი რაიონის გამგებელი მაგალითად მიხელ სააკაშვილი რო იყოს სტუმრად ჩამსული, თვითონ ცდილობს რომ კამერაში შემოვიდეს კონტაქტში და კითხულობს რაო პუტინმა რაო. მე უკვე ეს გაცთა ყოველგვარ საზღვარს აღარ მეცინება მე ამაზე, ეს ჩემთვის აღარ არის თემა. როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს უკვე მცხვენია და იცით ბოლო ესეთ შემთხვევაზე თქვენიცით რომ ჩვენს უკამერა გვაქვს მომარჯვებული, მთავარია კამერით ჩავიწეროთ. გამორთე კამერა და უთხარი, აი უკვე მცხვენია მეთქი ბატონო გივი. უკვე მართალა მცხვენია და როგორც კადრი მე ეს აღარ მინდა. იმიტომ რომ არ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, რომ ვინ პუტინის არის, ვინ არ არის, მაგალითად, ანუ ეს იმდენად აბსურდამდე მიდის უკვე ეს ყველაფერი, რომ ამას სახელი არ აქვს. და მე ადრეც ვთქვი და ეხლაც ვამბობ, როცა ესე იქცევიან ვიღაც რიგითი ავაზაკები, ეს სხვა რაღაცაა, მაგრამ როცა ხელისუფლება არ მიიცავს, როცა ხელისუფლება ახალისებს მსგავს აქციელს, იგივე თელია და დარდაგანიძე ხელდასმულია ქვეყნის პირველი პირები და ყველა მშვენივრად იცის, რომ ისინი თელიას კარგი ურთიერთობა აქვს ვანო მერაბიშვილთან, ეს იმიტომ ბედავს დააკეთებს ამას. ვანო მერაბიშვილის შეხვედრაზე რამოდენიმე მეტრში თელია გვიკეტავდა გზას, სამანქანო გზას, ცდილობდა ხელით შეხვებოდა და კამერა გადაეგდო. ამას ხედავდა ბატონი ვანო მერაბიშვილი. მე რამოდენიმე ვთხოვეთ ახმარება, რომ აი თუ შეიძლება ბატონო ვანო ხო ხედავთ რას აკეთებს და ძალიან კარგი იუმორი აქვს, იცით? მშვენივრად ხალისობს ამ ყველაფერს. თამაშობს დომინოს, ერთობა და ამ ყველაფერზე არ რეაგირებს, რატომც არა. რა პრობლემაა ამბობს? ეგ აგაქვს შეგრძნება, როდესაც ვთქვათ იგივე ზესტაფონში დადიხართ, რომ არ ვიცი, რაღაც საფრთხე გაქვთ, ან გარიყული ხარ თითქოს, ან რაღაც ესეთი. მე ეს არასოდეს არ მithkwams, არა ვარ შეშარა ადამიანი ბუნებით და არ ვიცი, ნებისმიერ ამ რაღაცა კანონდარე შეხართ, ხო და ანუ გარეშე, აი ერთადერთი მხარდაჭერა, თუ გინდეს მორალური სიტყვიერი, ნუ ოჯახს იქეთ, გულისხმობ, ეს არის ჩვენი ხელმძღვანელობა. არაჩვეულებრივი ხელმძღვანელობა გვყავს, რო არა მათი მხარდაჭერა, ალბათ ვერ ვიქნებოდი ესეთი ძლიერი. ეს არ გამოიხატება რამე მხრივ ხარდაჭერაში, უბრალოდ ტელეფონის ზარში. მე რო ვხედავ, როგორ ნერვიულობს ხალბატონი მანანა, რომ ჩემთან არიან, ჩემზე მეტად ნერვიულობს, აი ჩემი ბავშვები ესე არიან, მიშველეთ დამეხმარეთ, მე ისე არ ნერვიულობ ხოლმე. როცა ამ რეაქციას ვხედავ, იცით, ძალამ მეძლევა უფრო და მუშაობის უფრო დიდი სტიმული მეძლევა და ეს ისე არ არის ზოგადად, რომ დანერგესო თურმე და მაღალი ხელფასი გვაქვს თურმე და მიტო ესეთი შემართების ვართ რო რაღაცა გვაქვს, ეს არ არის. ეს არის უბრალოდ საქმისადმი ძალიან დიდი სიყვარული და პლუს პასუხისმგებლობის ძალიან დიდი გრძნობა. თვითონ ზესტაფონი ხო პატარა ქალაქია. ძალიან პატარა. ზესტაფონი შეიძლება ეწყინოს, მაგრამ ნუ პატარა ქალაქია. კი, პატარა. დიდი არ.
ბევრ ადამიანს ისმ, ბევრი ადამიანი გიცნო თავისთავად, ეხა ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. თვითონ აი ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეებიდან, აი იცით რა მეკვირს, როდესაც ესეთი რაღაცა ხდება ხანდახან გარშემო ხალხია, თითქოს არავინ არ ერევა ამაში. კი. აი რომ რამდენჯერ თქვენ კადრებს უყურებთ, თქვა მე და ჩემ პროდიუსერებს გითხოს კიდევ ეხა იქ რო ვიყო, ჩვეულებრივი გამოვლენილიყო, აუცილებლად იმას თავში რაღაცა ჩავარტყო. მესმის რომ ამიტომ შეიძლება დამიჭრო, მაგრამ ვარ მაგის გამკეთებელი. მე ძალიან დიდ ხანს ცხოვრობდი თბილისში, ამ პროექტამდე ბოლოში წელი თბილისში მუშაობდი. ანუ ჩემთვის კარგად არის ცნობილი თბილისის საზოგადოების რეაქცია და რეგიონებში. სამწუხაროდ რეგიონებში ძალიან ცუდი მდგომარეობა. არ ვიცი რამ დააბეჭავა და დააშინა ასე ხალხი ვერ გეტყვი. მეც იმ რეგიონის მკვიდრი ვარ, იქ დაბადებული, იქ გაზრდილი ვარ, უბრალოდ არ მეშინია. ყველა მეკითხება რომ აი როგორ იცი, მე შვილი მყავს, მეც მყავს შვილი, ანგელოზევით 5 წლის ბიჭი მყავს. მეც მყავს შვილი, ხალხო მეუთხარი, მაგრამ ეს ხო ესე არ არის, ანუ სიმართლის თქმა არ არის, რომ ესე გეშინოდეს. ზურგს უკან მაინც არის ხარდაჭერა, ესე გამოხატულად. ძალიან ძნელად და ესეთი არაკაცურად, იმიტომ რომ როგორც კი რამე გამოჩნდება, იმ წუთში ყველა კამერას ემალება, ყველას ეშინია რამის კეთების სოციალურ მეკითხება, რა გაქვს დასაკარგი, ხში აქვს წყურია, ელემენტარული საცხოვრებელი პირობები არ გაქვს, აი რა რა თავადაც არიციან, უბრალოდ ეშინიათ და ამ შიში ცხოვრება, ასე მგონია ზოგჯერ მოწონთმეთქი ამ ხალხსკო. იმდენად დაშინებულები და დაბეჩავებულები არიან. ვამბობ რომ ეს არ არის რა, უნდა სიმართლის თქმა არასოდეს არ არის ცუდი. ძალიან უჭირთ სიმართლისმა კონკრეტულ ფაქტებზე. აი ვამბობ რომ არა ჩემი ამ ხნის გამოცდილება და ასე კარგად ცოდნა რაიონის თითეული ადამიანის რითის უნთქავს, ვინოზე ოდესმეს ადმუშაობდა, რას აკეთებდა, რომ არა ეს წყაროების სიჭარბე წარმოუდგენელია, მასალა გააკეთო, ვერ გააკეთებ. ყველას ყველაფრის ეშინია რატომღაც. იყო ლაპარაკი რომ თითქოს გატყდა ეგ სიტუაცია და შეიცვალა და აღარ არის შიში, მაინც არის. აა და შიში ძალიან არის და ეს იწევს ინფორმაციის არქონა. მათთვის მისაწვდომია მხოლოდ ხელმისაწვდომია პირველი არხი იმედი და რუსთავი 2. დამიჯერეთ თქვენც რომ წლების მანძილზე მხოლოდ ეს არხი გაყურებინათ, თქვენც კი აი მე ხო ვიცი როგორ მზადდება სიუჟეტი, როგორ მუშაობს რუსთავი 2. კონკრეტული თემა რაც მეორე მხრიდან გაუშუქებიათ, იქ ვყოფილივარ კონკრეტულ ადგილზე, მაგრამ ისე დამაჯერებლად იტყვება, ზოგჯერ მიჭირს რომ აუხსნა ადამიანს, აი მოიცადეთ, აი მოდით ინტერნეტში განახოთ ეს როგორ არის რეალურად. აი მე მესმის მათი უბრალოდ ძალიან წუხვარ. ამიტომ იყო ალბათ ამ ხელისუფლებამ ახლა წინააღმდეგობა რო გაუწია გლობალ ტივის ანტენების დაყენებას რეგიონებში. ძალიან დიდი მადლობა ეკამოსთვის, წარმოტებას გისურვებთ. მე ამჯერა რომ სასამართლო და პროკურატურა მითუმეტე შეისწავლეს ახლა პატრულის საქმეებს, მითუმეტე თქვენ სასარგებლო გადაწყვეტილებას მიიღებს, მაგრამ აი ვიცი ხნეობას გისურვებთ და წარმოტებას გისურვებთ. დიდი მადლობა ეკა დუგლაძე, ინფოსფერას კორესპონდენტი იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში კი კვლავ წინა საარჩევნო რესურსებზე. ამჯერად ადამიანურზე, ორგანიზაცია საგანმანათლებლო პოლიტიკისა და კვლევების ასოციაციის ხელმძღვანელის და გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორის მაია მიმინოშვილის მტკიცებით, ხელისუფლება პედაგოგების საარჩევნო რესურსად აქტიურად გამოყენებას გეტყვის. მართალი პარტიის მიერ პედაგოგთა წინასაარჩევნებს გამოყენება, როგორც ჩანს, მუდმივი თემაა. საგანმანათლებლო დაწესებულებების თანამშრომლებთან შეხვედრები ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა ჯერ კიდევ წინასაარჩევნო კამპანიის ოფიციალურ გახსნამდე დაიწყეს. შეხვედრები სასკოლო არდადეგების პერიოდშიც აქტიურად მიმდინარეობს. პედაგოგები და არჩევნები მატრიცაში ორგანიზაცია საგანმანათლებლო პოლიტიკისა და კვლევების ასოციაციის ხელმძღვანელის და გამოცდების ეროვნული ყოფილი ცენტრის დირექტორი მაია მიმინოშვილი. ფალტონია, მაინც ძველ ჰიპოსტაში ჯერ კიდევ უფრო გიცნობ ალბათ ვიდრე ეს ახალი ორგანიზაციით. რას აკეთებს თქვენი ორგანიზაცია? მოგესალმებით, პირველ რიგში კეთილი იყოს ჩემი ფეხით სტუდიაში. რას ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, განათლების სისტემას ვემსახურებით ისე, იმიტომ რომ ეს ის ჯგუფია, რომელსაც ალბათ ამ სისტემის გარეთ არსებობა არ შეუძლია. რამდენი ხართ? რამდენი წელი? 60 წელი. 60 წევრი ვართ, ეს ის ადამიანები არიან, ვინც დატოვა გამოცდების ეროვნული ცენტრი და ერთად ჩამოვაყალიბეთ ასოციაცია. მართალი გითხრათ, ყველა დამფუძნებელია. ესეც უჩვეულოა, მაგრამ ყველამ გამოთქვა სურვილი ამგვარადაც მიიღო მონაწილეობა. ძალიან სერიოზულ პროექტზე დავიწყეთ უკვე მუშაობა და მიმართეთ რამდენიმე საერთაშორისო ფონდს და უკვე დასტურიც არის, რომ ფინანსური მხარდაჭერა იქნება მათი მხრიდან. ვაპირებთ მუშაობას განათლების სისტემის განვითარების კონცეფციაზე, რაც ეს არის ალბათ პირველი ნაბიჯი და საფუძველი ყველა იმ სულებისა, რომელიც უნდა განხორციელდეს განათლების. სანამ განვითარებაზე ვისაუბრეთ, მოდი დღევანდელობაზე ვილაპარაკოთ. თქვენი დღევანდელი განცხადება, პედაგოგები იქნება მნიშვნელოვანი წინასაარჩევნო რესურსი.
კი, ესე ნამდვილად ესეა და მე მგონი ახალსაც არაფერს არ ვამბობ, ალბათ. მაგრამ თქვენ უფრო მეტი იცით ალბათ ამ სისტემის მუშაობაზე, ვიდრე ჩვენ. კი, რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით აბსოლუტურად, ალბათ ეს ყველაფერი ადრე უნდა მეთქვა, ერთ უბრალო მიზეზის გამო ვიკავებდი საერთოდ თავს ასე აქტიურად რაიმე ტიპის განცხადებების გაკეთებისგან. თქვენ ვიცით რომ სულ ახლახან დასრულდა გამოცდები, ეს მარტო ერთიანი გამოცდები არ არის და ძალიან ბევრ პედაგოგს ეხებოდა ეს პროცესი. აი პედაგოგთა კვალიფიკაციის გამოცდები ხო? სასერტიფიკაციო გამოცდები, დიახ. რამდენიმე დღეში უკვე გამოცხადდება შედეგები და პირველ რიგში ძალიან მოხარული ვარ, რომ ყველაფერმა მშვიდა ჩაიარა და მართალი გითხრათ არც მეპარებოდა ეჭვი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენი მომზადებულიყო და ეს ცენტრი დავტოვეთ სწორედ იმ დროს, როდესაც მზად დავტოვეთ ყველაფერი საგამოცდო ცენტრების მოწყობის ჩათვლით, ასე რომ იქ მხოლოდ და მხოლოდ ჩატარება იყო წინ და რა თქმა უნდა ყველა აბიტურიენტს, უკვე სტუდენტს, რომელიც სტუდენტი გახდება, მინდა მიულოცო და ყველა პედაგოგს მინდა მიულოცო წარმატება. ასე რომ ვარაუდობდი ჩემი ასე პირდაპირ გამოსვლა და რაიმე თვალსაზრისით, რაიმე განცხადებების გაკეთება შეიძლებოდა ამ პროცესისთვის. პროცესი დასრულდა, ეხლა შეგეძლოთ ყველაფერი. ბუნებრივია, მე ამდენი ხნის განმავლობაში და ჩემი კოლეგები ამდენი ხნის განმავლობაში ალბათ ძალიან ბევრი პედაგოგი დამეხმარება, მათთან მჭიდრო ურთიერთობით ვაკეთებდით იმას ყველაფერს, რასაც ვაკეთებდით მათთან, ჩვენი მოსაზრებების გაზიარებით, უამრავი შეხვედრებით აქედან გამომდინარე, მათთან ნამდვილად ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა და რა თქმა უნდა, არც 28 მაისის მერე არ მოგვიკლია ეს ყურადღება პედაგოგების მიმართ, თუმცა რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერ ერთი იმ საქმეში რის გაკეთებასაც ეს ასოციაცია აპირებს, ნამდვილად ძალიან დიდი წვლილი შეტანა შეუძლია პრაქტიკოს პედაგოგს, იმ ადამიანს, რომელიც სკოლაში ატარებს ძალიან დიდ დროს და ენერგიას ხარჯავს. თუმცა რა თქმა უნდა, პირდაპირ და გულახდილად გეტყვით, ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი თავს იკავებდა რა თქმა უნდა ჩვენთან ურთიერთობისგან, სრულიად უბრალო მიზეზის გამო და გესმის ყველას რის გამო, თუმცა მორიდებით მაინც საკუთარ რა სქემა არის, სქემა რა სპირდებიან, რითი ემუქრებიან, თუ რა, როგორ მუშაობთ? იცით ამ დეტალებში მე შეგნებულად არ განსხვავებული ხალხია ზოგადად, ხო, მამაზე მოქმედება წესით უფრო რთული უნდა. იცით რა არის, მხოლოდ პედაგოგის მისამართით არ ხორციელდება ეს, რაც არის ალბათ ბევრი ადამიანის მიმართაც, მე მინდა გითხრათ რომ ჩვენი კოლეგების მიმართაც იყო ანალოგიური მცდელობები, ვინც ასე ვთქვათ გამოცდების ეროვნული ცენტრი დატოვა, თუმცა დღეს რაც გვაქვს ეს არის ბევრი რაღაცას ვერ უძლებს, ბევრს შიში აქვს, ბევრი ფიქრობს რომ ძალიან კარგია თუ სისტემაში პირველ რიგში შეიცვლება ყველაფერი და სხვა დამოკიდებულებები და ურთიერთობები ჩამოყალიბდება და ამისი მოლოდინი აქვს, ოღონდ ურჩევნია და უშოთ არ გარისკოს, ამას ვერავის ვერ მოთხოვთ რა თქმა უნდა და მე ჩემი ნამდვილად ღრმა პატივისცემით ყველა პედაგოგის მიმართ საუბრობ ამ თემაზე, ძალიან კარგად მესმის ყველა მათგანის, უბრალოდ მე მაშფოთებს აი ეს ძალიან ძალიან როგორ გითხრათ, იცით, აი ესეთი სიტყვა არ მინდა გამოვიყენო, მაგრამ შემაშფოთებელია ნამდვილად და შემზარავია ეს ტენდენცია, რაც განათლების სისტემაში მიმდინარეობს ახლა და რისკენაც საბოლოო ჯამში მიდივართ, იმიტომ რომ ალბათ დამთანხმებით ეს უნიკალური, იმიტომ კი არა რომ სისტემას გულისმობ, იმიტომ კი არა რომ დაუშვათ, მე ძალიან შემტკივა გული და ამ სისტემის ნაწილად ვითვლები მეც და ჩემი კოლეგებიც, ყველას გვეხება ეს, ჩვენი თაობა, ჩვენი მომავალი თაობა, მათ ჩვენი ქვეყნის მომავალია პირველ რიგში. ჩვენი განათლების სისტემა, როგორც განათლების სისტემა თუ ჩვენი განათლების სისტემა, რომელიც არის რაღაც პოლიტიკური სისტემის ნაწილი. ეხლა რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა, მაგრამ პირდაპირ უნდა გითხრათ სისტემის განვითარებაზე და სისტემაში პოზიტიურ ცვლილებებზე არავინ არ ფიქრობს, ის რაც კეთდება და კეთდებოდა მართალი გითხრათ და თუ რაიმე სახის უთანხმოება, თუ ამას უთანხმოებას დავარქმევთ მე ხლა დისკუსია და დაუშვათ მოსაზრებების გაზიარება ჩვეულებრივ სამუშაო პროცესად მიმაჩნია და არა ასე ვთქვათ უსიტყვოდ დავალებების შესრულება და ბუნებრივია ვცდილობდი ყოველ შემთხვევაში ამ რეჟიმში მქონოდა ურთიერთობა სამინისტროსთან. სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში მაინც სამინისტრო მოგვევლინა ასე ვთქვათ პედაგოგების და ნუ იმ ადამიანების, ვინც ამ სისტემაშია დამჯელურ ორგანიზაციად და საერთოდ დაივიწყა თავისი როლი და როლი კი ჩემი აზრით განათლების სისტემის როლი კი მათი სამსახურია და არაპირიქით.
სისტემა უნდა ემსახურებოდეს პირველ რიგში პედაგოგს, სკოლებს და იმ ადამიანებს, ვინც ამ სისტემაში არიან ჩართულები. ანუ რაღაც სამხრივი ურთიერთობა ხო სისტემა ითხოვს უფრო მეტად პედაგოგებს და სამხრივი და ძალიან ცუდი ფორმით ურთიერთობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აქ პირდაპირ დირექტივებით საუბარი, ლაპარაკი ზედმეტია იმაზე, რომ დაუშვათ თუნდაც სერტიფიცირების პროცესი, რომელიც, ნუ აი ესეთ სახით დაინერგა, როგორიც არის და რაზეც ჩვენი საკუთარი მოსაზრება ქონდა და მე არაერთხელ მისაუბრია ეს პედაგოგებთან, არ შეიძლება მასწავლებლის ბედი მხოლოდ და მხოლოდ ერთი გამოცდით გადაწყვიტო, რაც არ უნდა პროფესიონალების შედგენილი იყოს საგამოცდო ტესტი და ამაზე პრეტენზია ნამდვილად გვაქვს. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ მიმართულებით, მაგრამ ეს არის ნამდვილად უსამართლო და პედაგოგს ძალიან ბევრი რამ ჭირდება მანამ სანამ დაუშვათ თუნდაც აიძულებ და გამოცდაზე გაიყვან. პედაგოგის პროფესია ძალიან რთული და კომპლექსურია, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ საგნობრივი ცოდნის ფლობა და მე თანხმებით პედაგოგიკა არის თავისთავად ძალიან რთული პროფესია და ალბათ ყველაზე მეტად დაფასებული უნდა იყოს ქვეყანაში, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ ჩვენს მომავალთაობას ეხება. თუმცა თითქოს არის ეს ტენდენცია რომ სპეციალურად ცდილა არის რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ თავრობა ცდილობს თქო პედაგოგების გამოყენებას ხადია, რომ რაც უფრო დაბალკვალიფიციურია პედაგოგები, რაც უფრო ნაკლები ხელფასის პრეტენზია აქვს, თქო ესეთი ადამიანების მართვა ალბათ უფრო მარტივია. დაბალკვალიფიციურობაზე სახელმწიფომ უნდა იზრუნოს პირველ რიგში და არა ისეთი ფორმით, როგორი ფორმითაც ეხლა გვთავაზობენ პედაგოგების ასე ვთქვათ გადამზადებას, ამას ალბათ ცალკე გადაცემა შეიძლება მიუძღოთ, იმიტომ რომ აქ ბევრი რამ არის სასაუბრო პედაგოგების მომზადებასთან დაკავშირებით. ძალიან მოკლედ გეტყვით მაგალითის სახით, ყველა ვიცით შეიქმნა მასწავლებლის სახლი, ძალიან ლამაზი გამჭვირვალე შენობა, ეს ასე ვთქვათ არ ჩამორჩით გამჭვირვალე შენობა, რომელიც ორიენტირებულია პირდაპირ გეტყვით, ორიენტირებული იყო იმაზე, რომ კონკრეტული გამოცდისთვის მოემზადებინა პედაგოგი. მისი ფუნქცია, ძირითადი ფუნქცია იყო ტრენინგი მასწავლებლის იმისათვის, რომ შემდეგ წარმატებით ჩაებარებინა გამოცდა. კი ბატონო, იყო საუბარი იმაზე, რომ ჩვენს მიმართ პრეტენზიები, რომ ჩვენ ტესტური დავალებებიც კი უნდა მიგვეც, რაც შეხდებოდა მასწავლებელს, რომ მასწავლებლებისთვის ეს ესწავლებინათ. ეს ერთი სხვა მასწავლებლის შეურაცხყოფაა პირველ რიგში და მეორე რიგში საერთოდ დაავიწყდათ ეს ფუნქცია სახელწოდებიდან გამომდინარე, მასწავლებლის პროფესიული გადამზადების ცენტრია ესა. ანუ ის კვალიფიკაციის ამაღლებაზე უნდა ზრუნავდეს და არა ერთი კონკრეტული გამოცდისთვის მომზადებას ბაზე მასწავლებლის. ამან ძალიან ცუდი ფორმა მიიღო და ბუნებრივია, ხა თქვენ წარმოიდგეთ, შესაძლებელია იმისათვის, რომ დაუშვათ იგივე იმ ტრენერებმა, ასე ვთქვათ, სახელი მოიხვეჭონ იმაში, რომ კარგად ამზადებენ მასწავლებლებს გამოცდისათვის, ძალიან ბევრ ხერხს მიმართონ იმისათვის, რომ კონკრეტული გამოცდა რამენაირად კარგად ჩააბავს იმასთან. ეს უკვე აღარაფერზე აღარ მეტყველებს არც მასწავლებლის და პედაგოგის კვალიფიკაციაზე და არც დაუშვათ იმაზე, რომ აი სტანდარტი არის დაკმაყოფილებული თუ არა, რაც დაუშვათ განსაზღვრულია კონკრეტული პედაგოგისთვის. ასე რომ გადამზადებაში, მოტივაციაში და ასე ვთქვათ, თვითონ მასწავლებლობის პრესტიჟის ამაღლებაში რა თქმა უნდა არ უნდა იგულისხმებოდეს, მოდით ესე ვთქვათ, მხოლოდ ხელფასიც. და ის რომ დაუშვათ ჩვენ ყავს რამდენიმე 1000-ლარიანი ხელფასის მქონე მასწავლებლები და პედაგოგები, ყველაზე კარგად ჩვენ მიგვეხსენება რა კრიტერიუმებით მოხდა მათი შერჩევა, იმიტომ რომ ნუ იქ იყო საუბარი იმაზე, რომ იძულების წესი ჩვენ რაღაცა კრიტერიუმები ვიყო გამოცდის შედეგების საფუძველზე. იქ შედიოდა მაგალითად ინგლისური კომპიუტერის გამოცდის შედეგები, იქ შედიოდა საგნობრივი ტესტის შედეგები და პროფესიონალური ტესტის შედეგები, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მამოტივირებელი და ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ, რა თქმა უნდა, მასწავლებლის ხელფასი, მაგრამ ხელფასის გარდა მასწავლებელს 1000 სხვა დახმარება ჭირდება. 1000 სხვა დახმარება და ხარში ამოდგომა ჭირდება, იმიტომ რომ მე თქვენ პირდაპირ გეტყვით, მასწავლებლების სკოლებიდან გაშვება კი არ არც ერთი მასწავლებელი დასაკარგი არ აქვს და თუ მასწავლებელს რაიმე პრობლემა აქვს, აქ აუცილებლად უნდა ჩაერიოს სამინისტრო იქნება თუ დაუშვათ ანალოგიური ცენტრი იქნება კვალიფიკაციის სასამაღლებელი და ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ პედაგოგს დაეხმაროს აიმაღლოს კვალიფიკაცია, ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ მიაღწიოს იმ დონეს, რასაც რაც იგულისხმება საბოლოო ჯამში მასწავლებლის სტანდარტით და
ყველანაირად მოახერხოთ შენარჩუნება არსებული პედაგოგების და ბუნებრივია მომავალ პედაგოგებზეც ძალიან სერიოზულად ფიქრი მოგვიწევს. ძალიან დიდი მადლობა ხალხოდომაია, დრო არ გვაძლევს საშუალებას უფრო რამად ჩაურმავდი პედაგოგის თემას, მაგრამ პირობას გართმევთ რომ კიდევ ერთხელ მომზადდები და პედაგოგიკაზე ვისაუბროთ. დიპლომით მეც პედაგოგი ვარ. ვაიმინო შილი გახდა ჩვენი სტუმარი, გადაცემის დასრულებისთანავე ეთერშია კონსილიუმი ვასილ მაღლაფერიძესთან ერთად, რომელშიც დღეს მონაწილეობა ჟურნალისტები შალვა რამიშვილი და ლაშა ტუგუში მიიღებენ. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით მადლობთ.